ეს იყო ჩვენი სიუჟეტი როსთავიდან. პოლიტიკურად პოლარიზებული საზოგადოება ერთხმად მუსიკის ირგვლივაც არ შეიძლება. სამოქალაქო აქტიურობისა და ერთსულოვნებისკენ მოწოდება ხელისუფლებისთვის მიუღებელია მაშინაც კი როცა ის ხელოვნებისგან ისმის. ჯგუფ შინი საკონცერტო ტურნეს პირველი წარმოდგენის ჩაშლა ზუგდიდში ადგილობრივმა თვითმმართველობამ და ნაციონალურმა მოძრაობამ სცადა. ფიზიკური დაპირისპირება სამრეველოში არ ყოფილა, თუმცა მუსიკას გუშინ მსმენელის ხვარზით წაართვეს. გათანამედროვებული ფოლკლორული მელოდიის ალტერნატივად მართველმა პარტიამ ზურდიდელებს წყლის უფასო ატრაქციონების შესთავაზა. ჩვენთან გადაგით ყველა ხალხი, ჩვენ გევართ ისიც არც ერთ ხარეს, ერთ ხარეს გევართ, საქართველოსკენ გევართ. ზუგდიდის საზოგადოება გუშინ ერთად არიდგა. ქალაქელების ერთმა ნაწილმა მუსიკას, რომელიც საქართველოსა და საზღვრებს გარეთ მუდმივად პოპულარულია, ანაკლიის აკვაპარკში უსასყიდლოდ გართობა არჩია. Так საუბარი არ არის არანაირ პოლიტიკაზე, აქ საუბარია თავისუფალ არჩევანზე. აქ საუბარია იმაზე, რომ პრეტენზია თუ გვაქვს თავისუფალი ქვეყანა ვაშენოთ. პირველ რიგში აი ეს ნაბიჯი უნდა გადავდგათ და მართლაც საკუთარ თავთან უნდა დავრჩეთ მარტო და მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რაც სამომავლო ჩვენი ქვეყნისთვის იქნება სასიკეთო. ერთი ხმა. პროექტი ეთნოსაწყისებზე დაფუძნებული ჯაზ-როკის ცნობილმა შემსრულებლებმა მუსიკალურთან ერთად საზოგადოებრივი ერთობის იდეითაც დატვირთეს. ვიყო თავისუფლებ ჩვენ გადაწყვეტილებაში, მიხვდეთ რომ ჩვენ ეს რისგანაა მოძებული. დაფიქრდეთ ძალიან სერიოზულად ჩვენ სამშობლოზე, როგორი გვინდა ის იყოს, როგორ ხედავთ მას. აი ამ ძალიან სერიოზული გადაწყვეტილების მიღებისთან ერთად უნდა გავახსოვდეს ყოველთვის, რომ ჩვენი მოყვას ის თავისუფლებას პატივი უნდა ვცეთ ბოლომდე. იდეა მართლმა პარტიამ პოლიტიკური მიკერძოების ნიშნად მიიღო. მაყურებელთა სიმწირის სადემონსტრაციოდ ხელისუფლებამ ნაცად პრაქტიკას მიმართა და ანაკლიაში გამგზავრების მსურველები უფასო ტრანსპორტითაც უზრუნველყო. უფასო ავტობუსი, უფასო ყველაფერი, მომსახურება, აკვაპარკი უფასო და ჩამოვედით. არა, ეხა მოდივართ. ვინ მოგიწვიათ? ვინ მოგვიწვია? ვინ დაკვატიჟათ ამ ალბონიზებას? ამ ღონისძიებას არ დაკვატიჟა ნაციონალურ მოძრაობის უფროსებმა. ანუ დღეს ქალაქში ავტობუსი არ მოძრაობს? არა, არა. ყველა აქ არის. ყველა აქ არის. რატო რა ხდება? ამ ღონისძიება არის? ხო, აქ მოიყვანეთ ხალხი და რა ვიცი, ჩვენ აქ ვიყავით და რა. ისი დავალებით წამოხვდით? მუნიციპალიტეტის. გასართობად წასული მოქალაქეების მიუხედავად შინის გუშინდელ კონცერტს მსმენელი მაინც ყავდა. ეს ნიშნავს მხოლოდ ერთადერთს, რომ იმ იდეას, რომელსაც ჩვენ ვაჟღერებთ ამ პროექტით, ხალხის ერთიანობას, მშვიდობას, არ შეიძლება ყავდეს მოწინააღმდეგეები, არ შეიძლება ამის წინააღმდეგ რაიმე არგუმენტი ქონდეს. საზოგადოებრივი პროექტი შინი მალე გორს ესტუმრება. ზუგდიდის გამოცდილების შემდეგ ჯგუფის სოლისტებს შეერათ, რომ ერთი იდეითა და პათოსით ხალხთან ერთხმად უკვე ქართლში იმღერებენ.